უკვე ვეჩვევი რომ მე იქით უნდა წავიდე, აუცილებელია, მაგრამ არ მინდა რასაკვირველია წასვლა და სულ ყოველ წელს ვეხვეწები ღმერთს, კიდე ერთი წელიწადი მაჩუქე, კიდე ერთი წელი. ერთი არ გვეყოფა ქალბატონო. იცით რა, არა, მე ნამდვილად იქ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები მაწუხებს და როგორ შეიძლება არ გტკიოდეს, რაღაც არ გაწუხებდეს ფიზიკურად, მაგრამ მე ძალიან მიყვარს სიცოცხლე. ძალიან მიყვარს ხალხი. ნუ ჩემ ოჯახზე არ არის ლაპარაკი. და აი ძალიან მწუხარ, რომ ჩემს გვერდით ის მეგობრები აღარ არიან, ვინც მართლა მავსებდნენ და ჩემ ცხოვრებას ალამაზებდნენ. მეგობარს სხვა ადგილი უკავია ცხოვრებაში, აბსოლუტურად ის სხვა განზომილება, სხვა დამოკიდებულება, შენი რასაც ბავშვებს ვერ ეტყვი, შენ უზიარებ შენს მეგობრებს. სხვა სითბოა ალბათ.